საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი თელავის მუნიციპალიტეტის სოფლებში კურდღელაურსა და ვარდისუბანში საბავშვო ბაღებს აშენებს. პროექტით გათვალისწინებული არის შიდა და გარე სივრცეების, რეკრეაციული ზონების, კომუნიკაციებისა და სველი წერტილების კეთილმოწყობა. შენობები ადაპტირებული იქნება განსაკუთრებული საჭიროების მქონე პირთათვის. ახალი ბაღების მშენებლობას აზიის განვითარების ბანკი 7 მილიონი ლარით აფინანსებს. كارولي ده غاخارة بولي تلي أوباني رو هاي ستي تقنوالة أخالي سبابش باغي أشندا. إس مارتو سوفلي توي أرا كويك نستوي ساساري رات كمودا زاليان كارجي. إيه متو روم ديموغرافي أولي دعمارة أوبا كويك أنا شيء ويتسي تروم صوتا سوالولو غاكتا. إخلا أخال غاز ده بسال بات ستيمولي ميت سمات بيور باوشة بسيكولية بندا هاي ستي كتيل موتسكوبيلي باغا باغي رو إكنبات مثل ძალიან დიდი საციამოვნო და დანიშნულ ყოველთვის გასახარი საქმეა. თელავში დაგყვავდა ჩვენ ბავშვები. ეს იმდენად თავარიული შენობა იყო და ეს ამხელა ბაღი არასოდეს არ ქონია სოფელს. თან ეს თანამედროვედ გაკეთებული ეზოც ლამაზი იყო, მაგრამ უფრო უკეთესი იქნება. ეჭვი არ გვეპარება ამაში. А ჩემი პატარა შვილიშვილიც უკვე 2 წლისა გახდება სექტემბროთ და მოვიყვანთ სოფელ ვარდისუბანში შენებარე ბაღის პროექტი არის უნიკალური თავისი ყველანაირი დატვირთვით, რადგანაც ის ეხება ბავშვებს და აუცილებელია რომ ბავშვებს ჰქონდეთ ყველაფერი ის რაც მათთვის არის მეტი კეთილდღეობის იქნება საჭირო.